ჩვენი აზრით გზა, თქვენი გზა რა არის უფრო? გზა არის შეურიგებელი ბრძოლა, ბრძოლა იმისათვის, რომ ჩვენ მართლაც უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავს დავანახოთ, რომ ჩვენ ბრძოლას არავითარ შემთხვევაში არ წყვეთ და არ ვეგუებით იმ უსამართლობას და უმსგავსობას, რაც ხდება ქვეყანაში. და რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავანახოთ ჩვენს, ასე ვთქვათ, პარტნიორებსაც, ოპონენტებსაც, ყველა საერთაშორისო თანამეგობრობაში, რომ საქართველო არ არის ის ქვეყანა, რომელიც ამ უმსგავსობას შეეგუება, რასაც ქვეყნის არადემოკრატიული განვითარება ქვია და რასაც ქვეყნის ფასადური განვითარება ქვია. დღეს მე ვთვლი, რომ თუ გაგრძელდა ესე იგნორირება საქართველოში დემოკრატიული პროცესების ხარვეზიც არ ქვია ამას, დემოკრატიის არარსებობის, მაშინ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი მეგობრებიც კი თანდათანობით შეეგუენ იმას, რომ ჩვენ ვართ მეორე ხარისხოვანი ქვეყანა და ეს არის მათთვის არა მეგობრული სახელმწიფო ან ფასეულობებზე დაფუძნებული სახელმწიფო, არამედ ტერიტორია, რომელთანაც გარკვეული პარტნიორული ურთიერთობები უნდა იყოს. მე არ ამგონია, რომ ეს იყოს ის დონე ქართულ-ამერიკული ურთიერთობებისა, რომელიც ან საქართველოს, ან ამერიკის ინტერესებში შედის. ამიტომ პირველ რიგში საქართველომ და საქართველოს მოსახლეობამ თავად უნდა გააკეთოს თავისი არჩევანი და ძალიან ხმამაღლა გააკეთოს განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ არ ვაპირებთ 230 წელი დემოკრატიის ლოდის ქვეყანაში, ჩვენ არ ვაპირებთ ათობით წელი ველოდოთ იმას, როდის გადაწყვეტს სააკაშვილი, რომ ის ხელისუფლებიდან ამა თუ იმ ფორმით უნდა წავიდეს და ვინმეს გადააბაროს ხელისუფლება. ჩვენ არ ვაპირებთ შევეგუოთ იმას, რომ ოპოზიციის სახით გველაპარაკონ ადამიანები, რომლებსაც რეალურად შეცვლა კი არ უნდათ ხელისუფლების, არამედ ჩანაცვლება, თუ მე ვწდები და ჩანაცვლების ნაცვლად შეცვლა უნდათ, ძალიან კარგი, ამ ბრძოლაში ვინც ჩაებმება და რაც მეტი ადამიანი ჩაებმება და ოპოზიციური ძალა მით უკეთესი. და ჩვენ არ ვაპირებთ მუდმივად ველოდოთ იმას, რომ როდესმე ვინმე გადაწყვეტს ჩვენს მაგივრად პრობლემებს აფხაზეთსა და ოსეთთან მიმართებაში. ეს არის შეურიგებელი ბრძოლა იმისათვის, რომ ჩვენ მივახციოთ ვადამდელ საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებს და ეს უნდა იყოს მართლაც მუხჩაუხრელი ბრძოლა, ეს უნდა იყოს ყველა რეგიონში გასვლა, ეს უნდა იყოს ყველა ადამიანამდე რეალური პრობლემის მიტანა. ყველა ადამიანს ჩვენ უნდა აუხსნათ ელემენტარულად რა მდგომარეობაშია ქვეყანა და ზუსტი სურათი დავანახოთ და არა ის ფასადური სურათი, რომელიც ნამდვილად ლამაზად გამოიყურება, მაგრამ ამ ფასადის უკან უამრავი პრობლემებია და ხალხი თავის სიტყვას იტყვის. იცით, მათ შორის მედია არ განთავისუფლდა, რის ხარჯზე უნდა მოხდეს, ანუ სრულიად საქართველოში იმ რეალური სურათის ჩვენება ხალხისთვის. მე გეთანხმებით, ეს არის გარკვეულად დახურული წრე, სწორედ ამიტომ არის ბრძოლა ძალიან რთული და საუბარი იმაზე, რომ ახლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამერიკის შეერთებული შტატები გამოყოფს თანხებს და რეალურად გარემო შეიცვლება, ნამდვილად რბილად რომ ვთქვათ, როგორ გითხრათ, არასერიოზულია ან გულუბრყვილოა, უბრალოდ იმიტომ, რომ საქართველოში არ არის ხელისუფლების მხრიდან ამის სურვილი. ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცის, რომ თავისუფალი მედია, თავისუფალი სასამართლო, თავისუფალი ბიზნესი მისთვის არის სასიცოცხლო საფრთხე პრაქტიკულად, რა თქმა უნდა, ამას არ დაუშვებს. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მოსახლეობამდე მივიდეთ, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ თუნდაც ერთ-ერთი სქემა, როგორიც არის თქვათ იგივე სახალხო კრება, ეს სქემა გამოყენებული იქნას იმისათვის, რომ ადამიანები შეიკრიბონ და საზოგადოებამ თავისი სათქმელი და თავისი სიტყვა თქვას. კითხოთ ხალხს, საზოგადოებას, ხალხის წარმომადგენლებს, რომლებიც შეიკრიბებიან, თუ ეს ადამიანები იტყვიან, რომ ისინი მზად არიან კიდევ უახლოესი 200 წელი ელოდონ, როდის დაიხვეწება ქართული დემოკრატია. Ну რას ვიზამთ მეც თქვენს და ნებისმიერი სხვა, ასე ვთქვათ, უფრო აქტიური და სწრაფი ცვლილებების მომხრე უნდა დავემორჩილოთ საზოგადოებისას. ხო ბატონო, თქვა საზოგადოებამ თქვა, რომ არა, აღარ გვინდა ეს ხელისუფლება, ან გვინდა თქვა ვადამდელი საარჩევნო, ვადამდელი საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები, რა ხდება ამის შემდეგ? კონკრეტული ქმედებები. როგორ უნდა მოხდეს ხელისუფლების იძულება, რომ ის წავიდეს რაიმე დათმობაზე? აიცით რა შეა საქმე. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ხელისუფლება არ წავა, თქვა საარჩევნო გარემოცვლილებასთან დაკავშირებით დათმობაზე, ის მით უმეტეს ალბათ არ წავა დათმობაზე. ერთი მაგალითი, რატომ უნდა წავიდეს ხელისუფლება რაიმე ტიპის დათმობაზე? მე უფრო მეცაც გეტყვით, სამწუხარო მაგალითი ჩვენ ამისი გვაქვს, როდესაც სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის ბატონი ბაიდენის შარშანდელი ვიზიტი გამოიყენა სრულიად არასწორად, იმიტომ რომ ეს ნამდვილად არ იყო პერსონალური მხარდაჭერა სააკაშვილისათვის და ნამდვილად არ იყო, ასე ვთქვათ, კარტ ბლანშის მიცემა, მაგრამ სააკაშვილმა ეს გამოიყენა როგორც თავისი პერსონალური და ასე ვთქვათ მხარდაჭერა და რეალურად დაიწყო თავისი ხელისუფლების გაძლიერება და პირდაპირი რეპრესიები. მე შეგახსენებთ, რომ შარშან ივნისში იყო ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი, რომელმაც გარკვეული, ესე ვთქვათ, სააკაშვილისთვის მხარდაჭერის როლიც შეასრულა, თუმცა ეს იყო
მეсе აღვიქვი ყოველ შემთხვევაში მხარდაჭერა საქართველოს მოსახლეობის და საქართველოს სახელმწიფოს მიმართ არაპირადად სააკაშვილის მიმართ, მაგრამ სააკაშვილმა თავისი მართული მედიის საშუალებით მშვენივრად მოახერხა ამ ვიზიტის პირად მხარდაჭერა წარმოჩენა და რეალურად ივლისი-აგვისტოს განმავლობაში ათობით თუ არა ასობით ადამიანი იქნა დაპატიმრებული სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის წევრები და მათ შორის უმეტესობა იყო ჩვენი პოლიტიკური გუნდის დემოკრატიული მოძრაობის წევრები, რომელსაც არანაირი ბრალი არ დაუმტკიცდათ. Მაგრამ ეს ადამიანები ან რამდენიმე თვე ისხდნენ ციხეში, ან ზოგიერთი მათგანი დღესაც ციხეში ზის. Მე ვხედავ იმის საფრთხეს, სამწუხაროდ ეს, ასე ვთქვათ, სააკაშვილის პიარი და ხერხები, როგორც ჩანს, მაინც არ გაითვალისწინა ბოლომდე, ვთქვათ, ამერიკულმა მხარემ ამჯერად, იმიტომ რომ ვერ ასე ვთქვათ, დაინახა მისი საფრთხე ღმერთმაქნას რომ ევწდებოდე, მაგრამ მე რეალურად ვხედავ იმის საფრთხეს, რომ ეხლაც სააკაშვილი ამ ვიზიტს გამოიყენებს პირადად მისი მხარდაჭერის წარმოსაჩენად და არ არის გამორიცხული, რომ ან სერიოზული რეპრესიების განხორციელება დაიწყოს ოპოზიციურ რიგებში. Და მით უმეტეს მაშინ როგორ უნდა მოხდეს ხალხის ნების განხორციელება, ვთქვათ, ეროვნული კრების განხორციელება ხდება მაშინ, როდესაც ხალხი თან მიმდევრულად იბრძვის თავისი უფლებების დასაცავად. სააკაშვილი ვერ ბედავდა ვერც, ასე ვთქვათ, ოპოზიციის დაპატიმრებას, ვერც სერიოზული ნაბიჯების გადადგმას, ვერც თუნდაც გადასახადების გაზრდას, როგორც ეხლა არჩევნების შემდეგ აკეთებს, მას შემდეგ რაც მომძლავრდა, როდესაც ადამიანები თავის პროტესტს ხმამაღლა აფიქსირებდნენ, გნებავთ ქუჩაში, გნებავთ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური დისკუსიების დროს. ამიტომ საზოგადოება კვლავ უნდა გააქტიურდეს. ის ნიჰილიზმი, რომელიც და სააკაშვილმა ჩანერგო საზოგადოებაში, არავით არ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა დაუშვათ, იმიტომ რომ ყველაფერი ის, რასაც სააკაშვილი ნერგავს, რომ არაფერი არ შეიცვლება, რომ 2012 წლამდე არანაირი არჩევნები არ იქნება, რომ 2013 წელს კიდევ 30 წლით დარჩება ხელისუფლებაში ეს ხელისუფლება და ეს გუნდი, ეს არის ის, რაც ადამიანებს მართლაც ზოგჯერ ძალას ართმევს ხოლმე საბრძოლველად. ჩვენ არავით არ შემთხვევაში ეს არ უნდა დაუშვათ. და ძალიან სამწუხაროა, რომ ის პარტიები, რომელსაც შეეძლო მართლა რეალურად ოპოზიციურ ფლანგზე ებრძოლა, რომელთაც შეეძლოთ რეალურად მართლაც რომ რადიკალურად შეეცვალათ, ან ყოველ შემთხვევაში სერიოზული წვლილი შეეტანათ რადიკალურ ცვლილებებში, და რადიკალური სულაც არ არის სხვათა შორის ცუდი სიტყვა, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება რადიკალურის მუდმივად ძალიან მძიმე და ნეგატიურ კონტექსში გამოყენებას ცდილობს. ეხა ცდილობს რადიკალური მოილია რადიკალური ოპოზიცია, ეხა ცდილობს რომ მარგინალურის, ასე ვთქვათ, იარლი ემოგვაწეპოს. რადიკალური ნიშნავს მკვეთრ ცვლილებას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არა გადაბარებას. გადაბარება იცით რას ნიშნავს? გადაბარება ნიშნავს იმას, რომ სააკაშვილი, ვთქვათ, შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ მთელი ის სისტემა, რომელიც სააკაშვილმა შექმნა, დარჩება. Да მე ხა ნამდვილად არ მაქვს პიროვნული პრობლემა სააკაშვილთან. პრობლემა მხოლოდ იმიტომ აქვს, რომ მან პიროვნულად დაუშვა როგორც პრეზიდენტმა კატასტროფული შეცდომები, ისეთი, რომელსაც ქვეყნის ტერიტორიების მეხუთედის დაკარგვა მოყვა და რომელსაც ქვეყნის უახლოესი პერსპექტივის დაკარგვა მოყვა, და ამავდროულად მან შექმნა ის სისტემა, რომელიც ჩანაცვლებით ვერავით არ შემთხვევაში ვერ შეიცვლება. ჩანაცვლება ნიშნავს იმას, რომ მოვა რომელიმე, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალა, რომელიც თავისთავად უწოდებს ოპოზიციას, მაგრამ არ დააყენებს იმ კონკრეტული ადამიანების პასუხისმგებლობის საკითხებს, რომელიც დღეს უკანონო ტიჭერს ადამიანს, რომელიც დღეს უკანონო განაჩენს აწერს ხელს, რომელიც დღეს ხურავს, ვთქვათ, ამა თუ იმ წარმოებას მხოლოდ იმის გამო, რომ ბიზნესმენი შემჩნეულია განსხვავებულ აზრში. მე ნამდვილად არავითარი რევანშისკენ მოწოდებას არ ვაკეთებ და ნამდვილად არ ვთვლი, რომ მასიური დაპატიმრებები უნდა დაიწყოს ხელისუფლების შეცვლის შემდეგ, ღმერთმა დაგვიფაროს არავითარ შემთხვევაში, მაგრამ რამდენიმე ათეულმა კაცმა, რომელიც ამ სისტემის საყრდენია, რა თქმა უნდა, პასუხი უნდა აგოს. მაგრამ შეცვლა როგორ უნდა მოხდეს? ეს არის ჩემთვის ძალიან საინტერესო. იცით რა, ეხლა თქვენ თუ კონკრეტული დეტალები გაინტერესებთ, რის შემდეგ რა უნდა მოხდეს? ეხლა ქუჩაში აქტიურობით ხალხის თუ როგორ უნდა მოხდეს ხელისუფლების იძულება? იცით რა, ცივილიზებული და დემოკრატიული მეთოდით, რომელიც არსებობს თანამედროვე მსოფლიოში. ეს არის როგორც პოლიტიკური დეპადები, ეს არის როგორც პოლიტიკური განცხადებები, ასევე თუნდაც ქუჩის საპროტესტო აქციები, რომელიც სულაც არნიშნავს იმას, რომ ვინმეს ქვეყნის დაქცევა და ქვეყნის დანგრევა უნდა. ამასაც სხვა შორის ძალიან ჩემ და ძალიან სამწუხაროდ, არა მარტო ხელისუფლება იყენებს ამ არგუმენტს, არამედ ძალიან არაკორექტულად რბილად რომ ვთქვათ, იყენებს ოპოზიციის ნაწილი, რომ თითქოს და არის ოპოზიცია, რომელსაც არჩევნების გზით უნდა ხელისუფლების შეცვლა, და არის ოპოზიცია, რომელსაც ქვეყნის დანგრევით უნდა ხელისუფლების შეცვლა. ეს ესე ნამდვილად არ არის. მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, ჩვენი პოლიტიკური ძალა დიახ ნამდვილად არჩევნების მომხრეა, მაგრამ ვადამდელი საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნების
იმიტომ რომ რეალურად თუ არ შეიცვალა